ეს იგი, შემდეგი შეკითხვა არის კრიტიკულ აზროვნებაზე, ესე იგი, რომ კრიტიკული აზროვნების არსი და მისი განვითარების როლი პროფესიულ წარმატებაში. ანუ ესე შეკითხვა თუ ზუსტად მახსოვს, ესე ღეს და რომ დენ მნიშვნელოვანია კრიტიკული აზროვნება და და ისწავლებოდეს თუ არ უნდა ისწავლებოდეს, ხო? მოკლედ, ვიოლ რიქში მე ჩავთვალე ესე იგი მე დავიწყებ ამ შეკითხვაში. პასუხს გაცემას ესეთნაირად რომ ეს კრიტიკული აზროვნება ლიდერობის არე იყოს, მოკლედ მე მგონი ძალიან ბევრი განმარტება არსებობს და ძალიან ბევრი ადამიანს ეს მის თავისებურადა. ჩვენ სანამ პასუხს გავცემთ ამ შეკითხვას, ვალდებული ვართრო ჩვენ ჩვენ როგორ გვეცნის ესე იგი ჩვენი განმარტება თქო ჯვენი განმარტება ვთქვა, რომ მე პასუხიც სწორად იქნას გაგებული. მე კრიტიკული აზროვნება მესმის, ესე იგი როგორც ვუნარი, რომ საკითხს ნებისმიერ საკითხს შეხედო სხვადასხვა მხრიდან. ანუ ნებისმიერ ამბავს შეხედო კრიტიკულად, ასე ვთქვა, ხო? ეხლა მე, თუმცა მაგალითად მოვიყვან ესე იგი სკოლის პერიოდს, როცა მე სწავლობდი, ესე იგი, რა მგონია, ანო შენ როცა აღვლო, ის ძროა ძალიან გაចყვებული. ყოფილიყო, მოგლეთ რაღაცნაირად ფაქტებად მომოცემული ყველაფერი, რომ აი ამ ნაწარმოებში აი ეს არის QTP და ეს არის CUD ტიპი. არავინ არ გეკითხება, რომ მოდი, აბა დაფიქრდი, თქვენ რომელი გონიათ, კარგი, ვინ მოიქცა კარგად, ვინ მოიქცა ცუდად? მაგაც როცა გეკითხებोगे და კიდევაც რო აბა ანო შენი აზრი ბიჭუნა როგორ მოიქცა მოთხრობაში შენ თუ იყოდი შენ მოსაზრება განსხვავებულს ჭალებში სწორი მოსაზრებისგან ესე იგი შეიძლება დაჯიქიორიანი ვიყო ეს არის ანტიკრიტიკული აზროვნება ანუ არაკრიტიკული აზროვნება არის რო ვინასაც გეთクイან დაეთანხმები ანუ გეთクイან რო צუდია ალკოჰოლი צუდია ესე იგი צუდია სწავლა კარგია ეს იგი კარგია ხო იოუ ფეისბუქი чуდია, ესე იგი чуდია. მოკლედ კრიტიკული აზროვნება ამბობს ესეთ რამე რო. არაფერი არ არის чуდი და არაფერი არ არის კარგი და ყველაფერს აქვს чуდი მხარეები და ყველაფერს აქვს კარგი მხარეები და მე და ვანოს ბევრი საერთო გქონდა და matcher საერთო მათემატიკის მასწავლებელი ყოდა და გრიშა წულაია და ამბობდა გრიშა რო რეგუენსო ჯოხირო მისცე ხელში და თავში ჩაერთხამსო და ჯოხის ბრალიაო? ჯოხის ბრალი არ არის. ანუ არც ფეისბუქი არის чуდი არც სოციალური рюкზელი, არც მობილური, არც ბევრი ფული, არც ბევრი სპორტი, მაგრამ თავში თუ ჩაირტყამ, მერე ცუდია. ანუ ზიანს უჭქ უტვინო თუ გამოიყენებ ცუდია, ხო? მოგლე ჩვენ ამბობთ რომ კრიტიკული აზროვნება არის უნარი, რომ ნებისმიერ საკითხ შეხედო სხვადასხვა მხრიდან, ხო? და ეს უნარი თუ ასე განმარტავ ჩემი აზრი ძალიან მნიშვნელოვანია პროფესიულ წარმატებაში იმიტომ რომ თეთრით და შავით არ არის თეთრი და შავი ფილებით ჭადრაკის დაფასავით არ არის პროფესიული გზა მომпениლი რომ აი აქ არ დააბიჯო ფეხი აი აქ დააბიჯე და ყველაფერი კარგად იქნება ხო რეალურად შენ ყოველ შემდეგი ნაბიჯის წინ მოგიცავს გადაцვეთა ესე იგი რა დაデბიტი მყარეები აქვს ამ ამბავს და რა უარყოფითი მყარეები აქვს და თუ એમ მყარები ვიღაცის მოსაზრება ანუ very qalibeb shen sakutarn mosazrebasde erbqarebi vigatsis mosazrebas ai ak jazerezulis aptxeebia iminto ro is vigatsa riti khemzvanelops ra interesiak rogorat moklet qovtvis zan bravolferovani sasazleblobepia da moklet amito me gavtsemde pasos ro zaleam nishvelovania kritikuli azrovneba da sakutari azris khona полла sakitze aso tvat ikats sadat uprosie amobro es tetriya da es shamia kho ar gamova ese ver ver gaupobit eseki vintsaronda igos da ragin sapati vtsemulo igos memgonia ro ver gaupobit chvisazrs ras pikro sheva ai ikhva gamaxenda eseti ragatsaro ragats periodis mere bavshobashi taomugame rom zalyan ar miqvarda აა ადრეულ გამოცემებში იყო ხოლმე ციგნის ადრეულ გამოცემებში, მით უმეტეს თუ ეს რუსულად იყო გამოცემული. აა ძინა სიტყვაობაა, როცა ციგნის იმხელა, რომ ფაქტიურად იმ ციგნის მოყლეшина არ სიხოე წერა და პლუს იმ ავტორის ხო მთელი მოღვაწეობა რაც იყო, ანუ თავის ყველაზე პოპულარულ ე წ ფაქტურა ციგნის, რა ვიმე რვედი ნაკილი, ე ხო იყო ხოლმე აი ამ ენაში, რა ქვია, მოკლე აღწერაში, რა, ძინას სიტყვაობაში და ფაქტურად უკვე გიყალიბებდა აზრს თვითონ ამ ციგნის და თავორი პერსონაჟების და არამ თავორი პერსონაჟების და რა ვიცი, ავტორის მიმართ და აი ძალიან აღმოჩნდა, იმიტომ რომ აი თორ მუღამებს მიკარგავდა რა რო აი მეერე უკე რომ მივდიოდი თითქოს და რო კითხულობდი უკვე ვიღაცის აზრის ქვეშ ვიყავი რომ აი იმას იმისთვის ესე უნდა შემეχε და არა ამისთვის ასე უნდა შემეχε და ძალიან დაახლოებით და სპოილერებას გალდ მაგრამ და სპოილერება კიდევ სხვა რაღაცაა ხო აქ ის იყო რა ქვია გაშლილი იყო და თან ძაა ცუდი იყო და წინაში ეთყობაში იყო ბოლო სიტუაციობაში მაინც ყოფილიყოს ამბავში ხო ბოლოს ხო და მეერე რო და მეერე რო დაუფიქრდი ფაქტიურად აი ამ კრიტიკული აზროვნების თემას უკავშირდება ესეც, რომ უკვე შენ წინასწარ გაძლევდნენ ჩამოყalებებულ აზრს, რომ ეს ესია და ამ ამ წინსულს რომ დაიgitხო, ესე უყური და ესე შეხედე. და ახობით მაგას ნიშნავ და მე რასაც ვუყვი, ხო. სხვათა შორის, თანამედროვე გამოცემებში აი ესე დიდი წილით აღარ ხდება ხოლმე, ან საერთოდ აღარ ხდება ამ დიდი წილით აღარ ხდება ეს წინასწარ მოლობები და რაღაცა დეტალური ახსნა განმარტებები და აი რა არ შედის მართალი ხარ რომ ხდება არ გამონება რომ ეს კაი ტიპია და ის ხო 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 აი ზან ზან ნიშნობა თან მითხოთ ეს ხო არ მახსოვს როდის მქვი მაგრამ ბავშვი ვიყავი რომ მქვი ალბათ 12 13 წლის ამას რო აღარ მსიამოვნებ და იმ რაღაცის კითხო და ხო ყველაზე უცნაური რაც იყო ხოლმე რა მასშტაბები იმას ქენდა სტილის სკოლის ისინი რომ მასშტაბები მეუბნებოდა ხოლმე რომ ვიდიოდი და ერთგვარად რაღაც ის რო ვაძლევდა რო აი ეს გაარჩიეთ და რაღაცა ჯერის წინასწაალობა წაიქით დაანუსმაური იყოს რა ეს მეთოდი ჩემთვის და მე აღარ ვაკეთებდი ხოლმე მაგას და რატომ არის ეს განვითარებაში წარმატებაში ეს ხო კიდევ ერთხელ შევხედოთ ანუ ხოლოდ ამ ადამიანის პიროვნული წარმატებისთვის კი არა საქმის კომპანიის მენეჯერის რა ვიცი მე გარემოსი გარემოსთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ კრიტიკული აზროვნების უნარი გა갖დეს. ანუ მარტო შენთვის ეს ყო თავის თავად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შენ შეგეძლოს შენი აზრის გამოთქმა რავას თემაზე, მაგრამ თვითონ იმ გარემოსთვის კომპანიისთვის მენეჯერისთვის საკმისთვის ყველაფრისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ეგ იმიტომ რომ რაღაც არ არის, კარგი რომ შესაძ დაიზახებს ე და ყველარი ეს ქვევრის როლში ყოფნა არასოდეს არის კარგი, იმიტომ რომ და რო ჩაგზახებინ იგივეს რო ამოზახებს და ყოლა იგივეს რო დაზახებს, როგორი უნდა გამთარდეს გარმო ძაან უცნაურია და კომპანიას და თვითონ ადამიანს და ერთს რო ჩაგზახები ცრაიმდენიმ ნამო ა ცრაიმდენიმ ამოზახო უკან რო შენს მიხვდე მერე საუკეთესო გზა რომელია და იმასაც მიახვედრო ვინ ჩაგზახებს რა და ვიცი მე ეს ძას ვეთანხმები აბსოლუტურად და აი ჩვენ ხშირად ვაპარაკობთ ხა ბოლო დროს 61 საუკუნის უნარებს და ერთ-ერთი ცენტრალური არის კრიტიკული აზროვნება პირდაპირ შესულია უნარების 12 გუნში ერთ-ერთი ჯგუფი არის კრიტიკული აზროვნება და ბევრი სხვა ჯგუფი ფაქტიურად ეკნობა ამ კრიტიკულ აზროვნებას და ამაზეც ურჩიოთ ესე იგი ჩვენ კი ბატონო დევანდელს მცენელს ნაკურებებს რომ ეს 21-ე საუკუნის უნარები ვიდეოც გვაქვს ამ თემაზე და ძალიან საინტერესო დიო რა თავარია სანდრო ესეც ისე როგორც ხვალნარები შეიძლება იღაცას ბუნებრივად კონდეს ეს ეგრეთ წოდებული ინტრიგანის ნიჭი ხო ამ ხალხო ინტრიგნებს ეძახდნენ მის კრიტიკულ აზრის გამოთქომ და ძველად ხო მაგრამ და ვიღაცას ბუნებრივად თქondes ეს, მაგრამ ჩოულებირად სწავლებადია ესეც, სხვა ბევრ unrelated-თან და ხო კრიტიკული აზროვნების ამის ბევრი სავარჯიშოც არსებობს, მეთოდებიც არსებობს და შეიძლება მართლა ამაზე თქაი ვიდეოს თუ ორი კაი ის თუ სამი კაი ვიდეოს გამოცხადო. კი ბატონო, ნამდვილად ესეა.